მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა ფასილიტატორების ტრენინგები დაიწყო. Სატრენინგო კურსი მასწავლებლის თვით შეფასების კითხვის და მასწავლებლის სამოქმედო გეგმის დეტალების გაცნობას გულისხმობს. ტრენინგის მონაწილეები თვით შეფასების მეთოდებს გაეცნობიან. Ტრენინგები საქართველოს ყველა რეგიონში ჩატარდება, კურსი ორდღიანია და მას წლის ბოლომდე ეტაპობრივად სკოლების მიერ არჩეული მასწავლებლის პროფესიული განვითარების ყველა ფასილიტატორი გაიყვანს. Procese de telesacartul s-a înșelat, ca grzel de bar, am udem ecuri și scamal, oba și es odfeta si virom neba mom za deba de da ubrum deba tavian scolas. Sini ai reben ciuengan im tanat gomas, emoții urate kneba este profesorul Donezet, rom ședlon, talenti, s-a zidam hedoloci, grupis cu ești copii, pirul nebebis, da pedagoge bis da hmareba, i se rom mat șiși are kneba tamisi, da nebismir dros, i grznoven masa ulebris afrustanat golas.